გამარჯობათ! ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ შეიძლება გადმოიწეროთ Android-ის მობილურ სათვე-პლანშეტურ აპარატზე Viber-ი. ნუ გარკვეული მიზეზების გამო ვერ ვახდენთ მის გადმოწერას ჩვენს Android-ში და უბრალოდ უნდა გამოვიყენოთ ერთ-ერთი ვებგვერდი, რომელსაც ეწოდება Android APK is free. ამ ვებგვერდს მოვაყოლებ ახსრაში და თქვენ შეძლებთ მის გადმოწერას APK ფორმატში. ეს არის Android-ის ფორმატი. აქ გვაქვს download the APK from security server. აქ გვაქვს და მას დაწერის შემთხვევაში გადმოვიწერთ მას APK ფორმატში. ნუ ამ შემთხვევაში მე უკვე გადმოწერილი მაქვს ეს APK ფორმატში და ნუ ეხლა უნდა მივაერთო USB ჩემს Android-ის მობილურ აპარატზე და უნდა გადავიტანო ეს ფაილი Android-ის მთავარ ფაილში. ნუ თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ მეორე ხერხითაც გადმოწეროთ ეს Viber-ი, ანუ უბრალოდ თქვენი Android-ის ბრაუზერით შეხვიდეთ ამ ვებგვერდზე, ამ ვებგვერდის ლინკს მოვაყოლებ ამ ვიდეოს ქვემოთ. იქნება ვებგვერდი და მის გასწვრივ იქნება ამ ვებგვერდის ლინკი. თქვენ სულ იცით როგორ გადმოიწერთ, ამ შემთხვევაში მე კომპიუტერით გადმოვიწერე და გადავიტანე USB-ით. ნუ თქვენ შემთხვევაში შეგიძლიათ უბრალოდ მობილურის სტანდარტული ბრაუზერით შეხვიდეთ. ნუ მიერთებული მაქვს და ნუ გადავიტანოთ ეს ფაილი. არგი შევიდეთ მალე კომპიუტერში. არ აქვს მნიშვნელობა, მოდი გადავიტანო მაგალითად download ფაილში. აი აქ. გადავიტანოთ აი აქ. კარგი, გადავიდა და მოდი დავიწყოთ მისი ინსტალაცია. ვნახოთ ფაილი download, აი აქ გვაქვს და როგორც ვთქვათ, აქ გვაქვს მისი საინსტალაციო დავაჭერთ მასზე. შემდეგ next, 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 install. აქ ყველაფერი ძალიან მარტივია. ინსტალაცია მორჩა open. კარგი, ავიშეთ ჩვენი ქვეყანა. რათა მივუთითოთ ნომერი. ჯორჯია და ნუ აქ მივუთითოთ უკვე ჩვენი ნომერი. ოკეი. დავალოთ რამოდენიმე წამი, რის შედეგადაც მოვა ჩვენს ნომერზე კოდი და ის ავტომატურად შეიყვანს აი ამ ველში. აი როგორც ვთქვათ, უკვე შეიყვანა და გადავედით შემდეგ გვერდზე. და როგორც ვთქვათ, უკვე გახსნილია Viber-ი. ნუ აქ შეგვიძლია უკვე ნებისმიერი რამე შევცვალოთ, თუნდაც სურათი, დავარეკოთ ჩვენს მეგობრებს და ასე შემდეგ. ნუ მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ ახალ ვიდეოებს.